Patevi maqs dges umaspinzlo zalyam mishnolovan ghonizdiebas shida kartshi chveni kveqnis gulshi chveni kveqnis shemdgomi ganvitarebis iset mishnolovan sakitkhebs rogorits aris sagareo politikuri orientatsia sherigebis sakitkhebi demokratiuli martveloba tavdatsvis unarianobis amaqleba da sva mishnolovani mimartulebebi ქართული ოცნება დემოკრატიულმა საქართველომ 2020 წლის საარჩევნო პროგრამის თემატური პრეზენტაცია გორში გამართა უფლის ციხის მუზეუმ ნაკრძალში. პრეზენტაცია ქართული ოცნებიდან გორისა და კასპის საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ხოჯოვანიშვილმა გახსნა. რიგით მეოთხე პრეზენტაციაზე საგარეო პოლიტიკის, შერიგების, დემოკრატიული მმართველობის, მართლწესრიგის უსაფრთხოებისა და თავდაცვის პროგრამული მიმართულებები განიხილეს. Დღეშენ წარმოვადგენთ ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის პრიორიტეტები თავდაცვის უნარიანობის განმტკიცების კუთხით მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ეს იქნება პირველ ყოვლისა ჩვენი თავდაცვის ძალების საბრძოლო მზადყოფნის ამაღლება და მათი ნატო სტანდარტებთან თავსებადობის შემდგომი გაზრდა. ჩვენ რა თქმა უნდა ამას განვახორციელებთ შესაბამისი თავდაცვის შესაძლებლობების უზრუნველყოფით, ნატოსთან თავსებადი აღჭურვილობით, შეიარაღებით, წვრთნებით, სამხედრო განათლებით, ინსტიტუციური რეფორმების გაგრძელებით, რა თქმა უნდა, საერთაშორისო თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავებით თავდაცვის სფეროში, ისევე როგორც ჩვენი სამხედრო მოსამსახურეებისთვის ღირსეული პირობების შექმნით. შევეცადე მაქსიმალურად წარმომედგინა ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის საგარეო პრიორიტეტები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ турბულენტურ გარემოში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, რეგიონი მაქვს ხედველობაში და ის უსაფრთხოების გამოწვევები, რომელიც ჩვენს გარშემო არის შექმნილი, ამას სჭირდება თანმიმდევრული სწორი საგარეო პოლიტიკა. 8 წლის განმავლობაში ქართული ოცნება იყო სწორედ ამ სწორი თანმიმდევრული საგარეო პოლიტიკის გამხორციელებელი ძალა და ასევე გაგრძელდება მომავალი 4 წლის განმავლობაში. ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები, როგორც დეოკუპაციასთან დაკავშირებით, ისე ქვეყნის მთავარ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტთან მიმართებაში, რაც გულისხმობს საქართველოს სრულფასოვან ინტეგრაციას ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში, ასევე გავაფართოვოთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა და ის ჩარჩო შეთანხმებები, რომელიც უკვე გვაქვს ბევრ სტრატეგიულ პარტნიორთან, ასევე ჩვენ სამეზობლოში მშვიდობა არის ერთ-ერთი პრიორიტეტი. შერიგების პოლიტიკა არის ჩვენი ხელისუფლებისთვის პრიორიტეტული მიმართულება, იქიდან გამომდინარე, რომ ეს პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასთან და ჩვენი რეგიონების დეოკუპაციასთან. აქედან გამომდინარე, ჩვენ გავაგრძელებთ ვერათ უფრო ტკიცე სამშვიდობო პოლიტიკა გვექნება, რაც გამოხატული არის როგორც ოკუპირებულ რეგიონებში ცხოვრებ ადამიანებზე უფრო მეტი ზრუნვა, მათ შორის განათლების მხრივ, ვაჭრობის განვითარების მხრივ, ასევე სამედიცინო სერვისების უზრუნველყოფის მხრივ, ასევე გამყოფ ხაზებს შორის მცხოვრები მოსახლეობის, როგორც ერთ მხარეს, ასევე მეორე მხარეს, მათ შორის ვაჭრობის წახალისება, მათ შორის ურთიერთობების დამყარება და ამ ურთიერთობების შენარჩუნება. ეს იქნება ჩვენი შერიგების პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტები. ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა ღონისძიების დამსწრე საზოგადოებამ შეაფასა და ის მნიშვნელოვანი საკითხები გამოყვეს, რამაც მათი ყურადღება მიიქცია. ახალგაზრდების სახელით ვიტყვი იმას, რომ რეალურად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხებზე ყურადღება გამახვილებული, ქვეყნის საგარეო საქმეებზე, ქვეყნის სტრატეგიულ განვითარებაზე, თავდაცვაზე, იგივე განათლებაზე და ახალგაზრდები გავართ ყოველთვის ჯანსაღი აზრის გვერდით. Та ზუსტად აქედან გამომდინარე, თუ პარალელს გავაკეთებ სხვა პარტიების პროგრამასთან შედარებით, ყველაზე ნათელი, სანდო და საიმედო პროგრამა აქვს ქართულებს. საგარეო მიმართულება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ის ხელშესახები მიღწევები, რაც თვალსაჩემია. დანარჩენი იყო საუბარი იყო ეკონომიკაზე, პენიტენციალურ სისტემაზე, ჯანდაცვა სოციალური მიმართულებით. ეს იყო არასრული ჩამონათვალი, რაც ევანდელი დღის პრეზენტაცია შეეხებოდა. საპარლამენტო არჩევნები 31 ოქტომბერს გაიმართება. მანამდე კი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები საზოგადოებასთან შეხვედრებს და სხვა წინასაარჩევნო სააგიტაციო აქტივობებს განაგრძობენ.